ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს არქივის ეროვნულ საქართველოს ეროვნული არქივის კინოთეატრში, სადაც მიმდინარეობს უკვე კინორეჟისორ ოთარ იოსელიანის ფილმის ჩვენება, რომელსაც ქვია იყო შაშვი მგალობელი. უნდა ითქვას, რომ აქ მოსულები არიან მისი ოჯახის წევრები, ასევე მეგობრები და ის ადამიანები, რომლებიც იცნობენ ოთარ იოსელიანის შემოქმედებას და ასევე ისინიც, ვინც აქამდე არ იცნობდნენ, მაგრამ ნახეს ნაწყვეტები და ამის შემდეგ სურვილი გაუჩნდათ, რომ დასწრებოდნენ ამ კინოჩვენებას. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ 2021 წელს ოთარ იოსელიანმა თავისი დოკუმენტური თუ მხატვრული ფილმების ციფრული ასლები საარქივო ფონდს შემოუნახა, მან გადმოსცა ეს ყველაფერი და ასევე ამბობენ აქ, რომ აუცილებელია, რომ მის შემოქმედებას ძალიან ბევრი ადამიანი იცნობდეს და ისინი აპირებენ, რომ სხვა ფილმებიც დროდადრო გაუშვან კინოცენტრში. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ოთარ იოსელიანი დაიბადა 1934 წელს და მისი მოღვაწეობის პერიოდი ორ ეტაპად შეგვიძლია დავყოთ. ეს არის ის ეტაპები, როდესაც ის მოღვაწეობდა საქართველოში, ხოლო 1980-იანი წლებიდან ის უკვე საფრანგეთში გადაიხვეწა. რეტროსპექტივა, რომელიც იმართება ეროვნული არქივის კინოთეატრში, ეძღვნება ზუსტად ამ მის საიუბილეო თარიღს. ეს სამი დღე იქნება მისი ხუთი ფილმი ნაჩვენები. ჩვენ გავაკეთეთ სელექცია იმ 22 ფილმიდან, რომელიც თავად ავტორმა გადასცა ეროვნულ არქივს. ეს იყო ორი წლის წინ. ეს არის საფრანგეთში რესტავრირებული, აღდგენილი ციფრული ვერსიები, მთელი ოთარ იოსელიანის მთელი შემოქმედება, და მან მოგვიტანა ეროვნულ არქივში, გადმოგვცა ასე ვთქვათ საჩუქრად იმ უფლებებით თან, რომ საზოგადო ჩვენ კინოთეატრში მივცეთ საშუალება, რომ გაეცნოს მის შემოქმედებას. ყველა ფილმი საბჭოთა პერიოდის ახალგაზრდასთვის იყო გარკვეული ფანჯარა, ან რაღაც ახალი თვალსაზრისით, ახალი სამყაროს გაჭრის, ახალი ხედვის ფანჯარა. პირველადაც რა ემოციაც ვიგრძენი, ეს იყო ჩემი ახალგაზრდობის დიდი სიხარული და წამოვიყვანე ჩემი შვილი, რომელიც ახლა იმას აღშია, როცა მე შევიცანი და გავიგე ოთარ იოსელიანის არსი და აზრი. საქართველოს ეროვნული არქივის კინოთეატრში გარდა დღევანდელი დღისა ასევე წარედგინება სხვა 4 ფილმიც, რომელიც 4 თებერვლის ჩათვლით გაიმართება. უნდა ითქვას ისიც, რომ ეს ფილმები შეირჩა სულ შემთხვევითობის პრინციპით, თუმცა ასევე ისინი აპირებენ, რომ სხვა ფილმები, რაც ოთარ იოსელიანმა გადმოსცა ეროვნულ არქივს, სხვების ჩვენებაც გაიმართოს. უნდა ითქვას ისიც, რომ ოთარ იოსელიანი გარდაიცვალა 99 წლის 2023 წლის 17 დეკემბერს და მან ძალიან დიდი განძი შემოუნახა საქართველოს. მან შექმნა ის ფილმები, რომლებიც იყო შექმნილი ქართულ მოტივებზე, მიუხედავად იმისა, ის იმყოფებოდა საქართველოში თუ საფრანგეთში, ეს მის ფილმებს ყოველთვის თან სდევდა.